დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვიდრე წარმოგიდგენთ სტუმარს, მე შეგახსენებ თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. ღირსი ათანასი ათონელის ხსენება არის დღეს, ასევე მოწამე ანასი და კვირილასი, ღირსი ლამპადი ირინოპოლელის და ასევე დღეს იხსენება ღირსი სერგი რადონეჟელის ნაწილების პოვნა. მე ყველას გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენებას, მათი ლოცვა შეგეწიოთ თქვენს და სრულიად საქართველოს. ახლა კი წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, წმინდა ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს ბიძინა გუნიას დაგლოცეთ, მამა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. Мамо, დღეს ჩვენის საუბრის თემა არის ენის სიწმინდის დაცვა, ანუ ენა როგორც ღვთაებრივი საუნჯე. Რამდენადაც ენა არის საშუალება ქრისტეს სიტყვის ადამიანებამდე მიტანისა, აი რამდენად აუცილებელია რომ ყველა მთელმა ერმა, თითოეულმა ჩვენგანმა ვიზრუნოთ მისი სიწმინდის დაცვაზე. დიახ, თქვენ გავსოთ წმინდა ილია მართალის საოცარი სიტყვები და შეგონება სამი ღვთაებრივი საუნჯესთან დაკავშირებით, მამული, ენა და სარწმუნოება. ერთ შემთხვევას გავიხსენებ, როდესაც სკოლის მოსწავლეებმა ერთ სკოლაში კითხვა დამისვეს, თუ რატომ იყო ენა ღვთაებრივი საუნჯე. მოკლედ მოგახსენებთ, ეს არის საუნჯე იქიდან გამომდინარე, ეს არის სასაუბრო ენა ღმერთისა ადამიანთან და ადამიანისა ღმერთთან, ასევე ადამიანებს შორის სასაუბრო ენა. ანუ დავყოთ ორ კატეგორიად: ღმერთთან სასაუბრო ენა, რომელიც მარადეულთან გვაკავშირებს, და ენა, რომელიც ადამიანს სჭირდება საკომუნიკაციოდ მეორე ადამიანთან, მაგალითად მშობელს, შვილთან, დაუშვათ სახელმწიფო მოხელეს, საზოგადოებასთან. ეს არის ენა, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ეს ენა, ესე დავარქმევდი, სულიერ ზნეობრივი ენა დღეს ძალზე მინავლებულია და ამ კატეგორიებით თითქმის არ მიდის ურთიერთობა და არც მშღავნდება. როდესაც ჩვენ კითხულობთ სახარებას, ეს შეგვიძლია ჩავთვალოთ და ნამდვილად ესეა, ღმერთი გვესაუბრება ჩვენ. და ის შეგონებები, რომელსაც ადამიანი ისმენს, სახარების სეული, წმინდა წერილის ყველა შეგონება, ადამიანს მარადიულისკენ მიემართავს და აქ არის საოცრად დახვეწილი ეს ენა. დღეს ენა ჩვენ დაგვავიწყდა, მაგალითად ადამიანს შეიძლება კითხო, თუ იცის რაიმე ანდაზა და ბევრი რაიმეს გაიხსენებს, მაგრამ არც თუ ისეთი ბევრი იქნება ისეთი ადამიანი, ვინც წმინდა წერილიდან ამა თუ იმ შეგონებას გაიხსენებს. ახსოვთ ეს. მაგალითად ეძიებდით პირველად სასუფეო საღმრთისასა და სიმართლის ამისა და ასე შემდეგ და სხვა და სხვა. ისე რომ ეს უნდა გავითვალისწინოთ და ამიტომაც მოგვიწოდა მის მოუწმინდესობამ და უნიტარესობამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, რომ დღეში ერთი თავი წავეკითხოთ ძველი აღთქმიდან და ერთი თავი ახალი აღთქმის წიგნებიდან. ეს აუცილებელი რამ გახლავს, რატომ ისეთ ის ენა, რითაც ჩვენ ღვთაებას უკავშირდებით, ის ენა, რითაც ჩვენ უფალი გვესაუბრება, აუცილებლად უნდა იყოს აქტუალიზებული ჩვენში. ხშირად ისე გადის დღე, რომ არც კი შევიგონებთ რაიმეს, არც კი გაგოხსენდება ღვთაებრივიდან, რასაც ჩვენ წმინდა წერილიდან ამოვიკითხავთ. მეორე, ეს არის ადამიანის ღმერთთან სასაუბრო. ეს არის ლოცვის ენა. და ხშირია, რომ ადამიანები არც დილის ლოცვას, არც საღამოს არ კითხულობენ. და ღირებულებითაც ეს ძალზე მნიშვნელოვანია. როდესაც ადამიანს ეს ყოველივე ავიწყდება, იცვლება მთელი მისი ღირებულებათა სისტემა, რომელიც ყისვე გამოვლინდება მის ქმედებებში, მის აზროვნებაში. მაგალითად, აი საზოგადოებაში საერთოდ დაიკარგა მნიშვნელობა და ცნება ცოდვისა. ანუ მთელი შეფასებითი სისტემა შეიძლება ამოვარდეს და რაღაც დღეს საეთერო, ესე იგი სივციდან უფრო სამართლებრივი ტერმინები გვესმის და გაცივდა ეს ურთიერთობები. რადგანაც ჩება შტაბეშტილება, რომ არაერთ ადამიანს ცხოვრებაში არ წაუკითხე ვაჟო შავლა, ან ესე იგი რუსთაველი, ან ბარათაშვილი, ან ნებისმიერი კლასიკოსი, ან თუ წაუკითხე, მისთვის ეს ნაკლებ ღირებული გახდა. არ მინდა სიტუაცია დავამძინოთ, მინდა ერთი რამ ცოტა გასამხიერებლად მოახსენოთ. დაახლოებით ერთი 40 წლის წინ რადიო გადაცემაში ისმენდი შვილის ნუკრის ნაამბობის გარჩევას და ერთი დეტალი დავამახსოვრდა ძალზე მნიშვნელოვანი, რომ არიან ადამიანები, რომლებიც წაიკითხავენ შვილის ნუკრის ნაამბობს და ცერემონი წამოვათ და ისეთი ადამიანებს მოიძებნებიან, რომელთაც ნერწყვი მოუხდათ. აი ეს მდგომარეობაში აღმოჩნდა დღეს რატომაც საზოგადოების გარკვეული ნაწილი
და უფრო გამიწირებული გახდა ესენა და სულ დაიკარგა საერთოდ ესე იგი ენის ღვთაებრიობის მნიშვნელობა საუნჯე ეს და საუნჯეს უნდა გაუფრთხილდეთ რადგან ეს არის აუცილებელი ერის ღირსებისათვის ახალგაზრდობისათვის და ასე შემდეგ მაგალითად აი მშობლის სასაუბრო ენა ბავშვთან ყველაზე კარგი მაგალითია ნანა როგორი მხერის დედა როგორი სიტყვებია როგორი ინტონაცია როგორი დამოკიდებულება ანუ მე მინდა ვთქვა რომ ენა განკუთვნილად სიყვარულის მატარებელია და ეს დღეს გაქრა საერთოდ აღარ არის აი მაგალითად ხშირად მოისმენთ ხოლმე ტელევიზიიდან რომ ჩვენ ვამხელთ ამ ადამიანს და ამას ამბობს ნიშნის მოგებით ამას ამბობს უსიყვარულოდ ამას ამბობს რაღაც შეიძლება ესე იგი თავისი უპირატესობის წარმოჩენილი თავისი სიმართლის მტკიცებით ამ დროს ხილებით ენა სიყვარულის ენაა მან მოსაუბრეს უნდა გაუთფოს გული მას უნდა გაეხარდეს რასაც მას ეტყვიან ეს არის სწორი ხილებით ენა და ამას რა თქმა უნდა იყენებს ეკლესია და იმის გამო რომ სულიერი მხარე დაკარგა ენამ დღეს ხდება ეს აუცილებელი ამ გასათვალისწინებელია ბევრი ტერმინი დაიკარგა და ბევრი შემოდის ესეთი ვულგარული ესე იგი ფორმები რომლის გამერო მე აქ შემსხვება და ამას ზოგჯერ ესე იგი ესეთი თაუნდეობის პერმის მოხელეების წარმოთქვამენ არ ექცევა ამას ყურადღება რა თქმა უნდა ჩვენ არავის არ უკარნახებთ ვისაც როგორც სურს ისე საუბრობს რა თქმა უნდა მაგრამ ის გასათვალისწინებელი აუცილებლად რამდენად პატივს ჩვენ ცენტ აუდიტორიას ჩვენ სმენელს და როგორ მეტყველებთ მაგალითად ისიც ვიტყვი საერთოდ მიუღებელია კორდული მენტალიტეტი და მასთან დაკავშირებული ენას არც პიროვნებას არ ვეხები ზოგადად ამ ფენომენზე საუბარი ტერმინოლოგია დიახ ქუჩური ტერმინოლოგია რაც არ უნდა ეს ინვესტის მომხიბლელი იყოს წყალებში რა არის მოსახიული ამაზე არ ექცი საუბრა მის მომზვიდესობა და სამწუხაროდ ეს კუჩებში გვესმის ჩვენ ხშირია სერგი ისეთი სიტყვები რომელიც გენებასთან არის დაკავშირებული ამ დროს ჩვენ ვიცით რომ იმ პირით რითაც უნდა ადიდებდე წმინდა სამებას უნდა ადიდებდე ყოლა წმინდა ღვთისმშობელს ევედრებოდე პავლობას იღებდე მათგან და ამ პირით ესეგი ამბობ ისეთ მიუღებელ სიტყვებს რომელიც უპირველეს ყოვლისა თვითონ ამ პიროვნება შეურაცხყოფს ჩვენ ვიცით სახარებისეულის სწავლებით რომ ადამიანს შერის ესე არაწმინდად აქცევს და შებილწავს არა პირიდან შემოვალე პირიდან გამომავლეთ ეს გულიდან იქნება ამოსული ამიტომ ძალზე დიდი ყურადღება უნდა მიექცეს ამას და კარგი იქნება თუ საეთერო დრო საერო ტელევიზიებში დაეთმობათ წერილებს ცნობილ საზოგადო მოღვაწეებს რომლებიც სწორედ იმენით ესაუბრებიან ახალგაზრდებს რომელიც დღეს საზოგადოების ამ ნაწილს აკლია мама ბიძინა თქვენ ახსენეთ წმინდა წერილის ახარება ძველი ახალი აკმამის უწმინდესობის შევა ძალიან ხშირად ხდება რომ მედია საშუალებებით მასმედიით ისეთი ადამიანები საუბრობენ ხოლმე ახარებას ბიბლიას ახსენებენ ფილს ახალგაზრდებს შეიძლება რომელთაც წარჩ ეხება არ აქვს ეკლესიურობასა და შეიძლება არც აუკითხოს ახარება და ისე ხალხს წაჭirdება ძალიან მოშველიმე ხომ და ხანდახან გაურკვეველ კონტექსტში აბსოლუტურად დიახ ნატალი ძანდებით განსაკუთრებით ეს შეიმჩნევა ჩვენ მაისის მოვლენების შემდეგ რატომღაც ყველამ გაიხსენა ახლა ბიბლია და ეს ბიბლია მიმართეს ეკლესიის მოძღვრების და ესე იგი ეკლესიის მრევლის ესე იგი შესაგონებლად თითქოს ესე გამოვიდა საქმე ის გახლავთ რომ ბიბლიის წაკითხვის უფლება ყოველს აქვს მაგრამ რამდენად მართებულია ჩვენ მოვისმინოთ განმარტებები მithumetes, როდესაც ეს საერთოდ არამართებული ფორმაა. მე ამ სიღრმეებში არ შევავ ახლა, იმიტომ რომ სხვაგან წაგვიყვანს ეს, მაგრამ ნამდვილად გასათვალისწინებელია. თუ დაუშვათ იურისტი დაიწყებს ბიბლიის განმარტებას და ამას საჯაროდ აკეთებს, ეს დაახლოებით ის იქნება, რომ დაუშვათ ჯანდაცვის სისტემის რომელმა წარმომადგენელმა, ცნობილმა პროფესორმა, სისხლის ამართვის კოდექსის საკითხებზე ესაუბროს საზოგადოებასო და მიუღებელი იქნება. ან ასე იგი ბუნების დაცვის საკითხებზე, ან მევენახეობაზე, მაგალითად ისაუბროს პეტალოგმა. მე არც ეს არ ვაკნებ, ორი ძალების აღებია, მაგრამ მე მგონი
მეტოფეს ტოფი უნდა მივცეთ. ეპულეს პური. დიახ. ასე რომ, თუ შეიკავებენ თავს ადამიანები, რომელთაც წარმოდგენაც არ აქვს საერთოდ ეკლესიურ ცხოვრებაზე. მაგალითად, ჩვენ ვიცით სარწმუნოების მეათე წევრი წამსის მოელი აღდგომას ამკვრეთით. არანაირი მოლოდინი არ აქვთ მკვრეთით აღდგომისა. საერთოდ სურვილიც კი არ აქვთ, ესე იგი ჩაუღმავდნენ და ხოლოდ შვინვერი გაგებით განმარტავენ ამ თმოს. იქნება ალბათ საჭირო თავი შეიკავონ უბრალოდ ელემენტარულად, რადგან უხერხო მდგომარეობაში აღმოჩნდებიან თვითონაც. რომ თუ ჩვენ შეგვეკითხებიან რაიმე საკითხზე, ხო არ შეიძლება ადამიანი ყველაფერში იყოს კომპეტენტური? თუ ეს იურის ეხება, თქვა, მანუ ჯობესია იურდიულ კანონებზე ისაუბროს გასაგებიანით და ბიბლიის განმარტება დაუთმოთ ეკლესიას, ბიბლიის განმარტება დაუთმოთ ასე იგი პატრიარქს, რომელიც ხშირად განგვემართავს ამა თუ იმ მუხს, ამა თუ იმ მსახურებას. და ეს რისი ბრალია, იცით, ერთხელ უწმინდის მოუწმინდესმა აღნიშნა, რომ ჩვენ უდიდეს რელიგიურ დღესასწაულებს შვინვერავთ ეგეგებით. ესე იგი, მარხვით არ მარხვით, ტაძარში არ დავდივართ, ან ხშირად ადამიანებს გონიათ ტაძარში სიარულისა რომ შევედი, ტაძარში სანთელი დავანთე და პიჯვარი გამოვისახე და მისთვის ძალიან გასაკვირი იქნება თუ შევახსენებთ, რომ შაბათ საღამოს ლოცვას უნდა დაესწროს, რომელიც 2-3 საათი გრძელდება და კვირა დილას, რომელიც გაგრძელება შაბათ საღამოს, ასე 2-3 საათი უნდა დაესწროს. და ალბათ საჭიროა, რომ თვეში ერთხელ მაინც თქვას ახსარება, მოენანიოს თავის სოდები და ეს რაიმე მოვალეობა კი არის, ეს არის მისი მოთხოვნა უნდა იყოს. ასეთ მაგალითს მოვიყვანდი. ადამიანი ვინმეს ხვეწნის გამო კი არ სვამს წყალს, არამედ იმით სვამს, რომ მას უნდა ეს თალიოს ყურელი მოიკლას. ასე უნდა მოიკლას მას ყურელი, რა თქმა უნდა, რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით. დღეს ენა იმდენად გამიწირებული გახდა, რომ საერთოდ რელიგიური თემატიკა ამოვარდა. ამით მე იმას არ ვამბობ, რომ ასე იგი სულამ თემაზე ვისაუბროთ, მაგრამ და დავაკვირდეთ იმ ტენდენციას, რაც ხდება. საოცრად განიზარცვა ადამიანის მეტყველება სულიერი და სნეობრივი სიტყვებისაგან, ან ამ სიტყვებმა დაკარგა თავისი ასრი, რეალური აზრი და მნიშვნელობა. დიახ. მამა, უნდა აღინიშნოს ის, რომ ქართულ ენას განსაკუთრებული ელფერი შესძინა 16 და გიორგი ათონელების მიერ ნათარგმნა ახალ აღთქმამ. აი, დღესდღეობით თანამედროვე ეპოქაში თუ კი ვინმე მოინდომებს, თქვა, ახალი აღთქმის თარგმნას, გარდა დიდი ცოდნის, აი რა უნდა მოეთხოვებოდეს მას? ალბათ განსაკუთრებული სულიერი მომზადება არის ამისთვის. თქვა უნდა, იცით, უპირველეს ყოვლისა ადამიანი უნდა იყოს მლოცველი, რომ შეიძლოს ის. ანუ ის, რაზე თქვენ საუბრობთ, რელიგიური თემატიკა და თუ ბიბლიურ ტექსტების თარგმნაზე ლაპარაკიან, წმინდა მამების შეგონებებზე, ეს ყველაფერი ჩვენ ვაკავშირებს მარადიულობასთან, ადამიანის სულის ცხონებასთან. ჩვენ ეკლესიაში იმიტომ კი არ დადივართ, რომ მოვალე ვარ სანთელი დავანთოთ, ან კვერცხი წითლად შევღებოთ ცეთა პარასხევს. ამას სხვა მიმართულება აქვს. ჩვენ ვეძიებთ ამ სხვადასხვა საშუალებებით ცათა სასუფეველს. თითოეულ ადამიანმა უნდა ატაროს თავისი ჯვარი. გახსოვთ, თქვენ უფლის შეგონება ვარყავ თავითვის აქ ჯვარი და შევამდეთ მე და მრავალი სხვა. და ასე რომ იმიტომაც დაშვნენ წმინდა მამები თქვენს მიერ ჩამოთვლილ და სხვა მრავალი, რათა ჩვენთვის მოეტანათ ის სიტყვა წმინდა მამათა ნააზრევი, ის დოგმატური სისტემა იქნება თუ რა სხვა სულის სარგო. ასე რომ თუ ადამიანი გადაწყვეს ამ მართულებით, სულს უნდა გაითვალისწინოს, რომ ის ლოცველი უნდა აიღოს. ეს ლოცველობა განაპირობებს იმას, რომ ის იმ სწორი ღირებულებათა სისტემის მატარებელია და სწორად შეაფასეს ყოველი ამას. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ გრამატიკაზე არ ვისაუბრებ, მაგრამ ამ ხრივაც უნდა იყოს აუცილებლად ადამიანი განსავლული, სიტყვათა მარაგი უნდა ქონდეს, თუმცა ელემენტარული წარმოდგენა ქონდეს თეოლოგიაში, რომ შედეგი იყოს დადებითი. მამა ბიძინა, აქ მინდა კითხოთ, რატომ აქვს ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ დაუშვათ აი ჩვენ ქვეყანაში და ყველა ქვეყანაში იმენაზე სრულდებოდეს წირვალუცვა, გალობა, რა ენის მატარებელიც არის ქვეყანა? ჩვენ ვიცით, რომ მისი უწმინდესობა დიდი შრომის და ღვაწლის შედეგია, რომ საქართველოში ქართულ ენაზე წირვალუცვა, გალობა, მან ბევრი იბრძოლა ამისთვის. იმიტომ შეიძლება ვინმე თქვას, რომ დაუშვათ უფალს ყველა ენა ესმის და რა მნიშვნელობა აქვს რა ენაზე ადიდებ უფალს? ძალიან კარგი შეკითხვა, სადაშორის მრავალ მხრივ. ჩვენ შევხედეთ იმ თემას, განსაკუთრებულ ენას, გალობის ენას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ისეთ ფსალმში წერია, ბედნიერია ერი, რომ მან იცის გალობა შენი უფალო და
თქვენ იცით რომ ქართული საგალობელები რაუდენ მნიშვნელოვანი ეს არის ნამდვილად საუნჯე და რა თქმა უნდა ის იმღერაც რომ საგალობელი განსაკუთრებით და გალობის ენა ძალზე მნიშვნელოვანია ჩვენ სახარების ენაზე ვისაუბრეთ მაგრამ წმინდა წერილის არაერთი ადგილი არის გალობის სახით წარმოდგენილი დავუშვათ იგალობე 23-ე ფსალმი იგალობება ნეტარას კაცი პირველი კანონი მეჩვილმეტე მეცხრამეტე და უამრავი სხვა რამ. ასე რომ ეს ძალზე მნიშვნელოვანია, ამიტომაც არის რომ ხშირად ადამიანებს კი აცნობიერებენ, მაგრამ ტაძარში შესულების გულს და სულს იპყრობს გალობა. ძალზე მნიშვნელოვანია ეს. ამას უნდა მიეცეს ყურადღება, კარგი იქნება თუ ესე იგი მშობლები მიაქცევენ ამას ყურადღებას და საკვირაო სკოლაში ატარებენ ბავშვებს, სადაც თუ ბავშვს აქვს შესაბამისი ნიჭი, გალობას ესე იგი დაეუფლებიან. ერთი წინვალე ქალბატონი გახლავთ გალობის პედაგოგი ქალბატონი ლია სალაყაი რომელსაც აქვს საოცარი სწავლება ამასთან დაკავშირებით თუნდაც ჯერითი მას მიაჩნია და მეც ვეთანხმები რომ აბსოლუტურად უსმენო ადამიანი არ არსებობს რომ სმენას ჭირდება გავარჯიშება და პირველ სტადიაზე მას აქვს ისეთი სტატუსი მინიჭებული ადამიანის მსმენელი უბრალოდ მოიტეს და მოისმინოს ესე ძალზე წინ გადადგმული ნაკლია გალობის ენა აი როგორც დედის ნანა ტკბილად ესმის შვილს ესე გალობის ენა ძალზე ტკბილად სულიერ სიტყვას გულისხმობ აღხვევა ადამიანისათვის რაც შეეხება მეორე მხარეს რას უნდა მიეცეს ყურადღება კიდევ რომ მნიშვნელობა და სიღრმე ამ ენისა მე გავიხსენებ ერთ საოცარ ფაქტს თუ როგორ აღწერს ერთ-ერთი ადამიანი მე-18 საუკუნეში ქორწილის მიმდინარეობას დავიწყებ დღეს როგორ ხდება ჩაიერთება ტექნომუსიკა არის ესე იგი გამაყოვებელი კაკაფონია არანაირი მელოდიურობა და ნუ ამას მოყვება ჯაგაჯუგი ცეკვა და ასეთი არ იყო მე-18-19 საუკუნის ქორწილი არავინ უფრო პროგრესი მოხდა და იმიტომ არის ეს რა თქმა უნდა არასწორ იქნება საგალობლებით იწყებოდა და თითოეულ ეტაპს აი დავუშვათ იქ სადღეძეოსაც უკავშირდება თავი საგალობელი უკავშირდებოდა და სიმღერები ცოტა მოგვიანებით შემოვიდა აი თითქმის ნარდების ქორწილის სუფრის შუა ნაწილიდან დაიწყებოდა და ბოლოს იყო ეს დავუშვათ დედოფლის თუ ნეფეს ცეკვა და შემდეგ ანუ დიდი ადგილი ეთმობოდა საგალობელს ეხლა დღემანდელ რეალობაში ეს ცოტა გაუცხოებული სიტუაცია გახლავთ თუმცა ეკლესიურ ადამიანებში ადამიანების კრებულში მე თვითონ არის ყოფილი ისეთ ქორწილში სადაც დომინანტი საგალობლები ყოფილან განსაკუთრებით თუ გალობელი დაქორწინდა და ვაჟი ან ასტიქაროსანი ან გალობელი გოგონა გათხოვდა და ასე შემდეგ და ეს ტრადიცია თუ აღდგება ძალიან კარგი იქნება ესე იგი დაქირავებულ ზურნადობებს და ამას ჯობია გალობელთა გუნდი მოიწიონ და ესე იგი ქორწილს გაალამაზებენ სწორედ ამ ღვთაებრივი ენით რასაც გალობა ქვია. რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ ეს ტრადიცია აღდგება. ჩვენი ხალხი. მამა, საერთოდ საღვთისმეტყველო ლექსიკის სიმდიდრე რამდენად განსაზღვრავს ენის სიდიადეს? რა თქმა უნდა, იცით, ეს ცალკე სასაუბრო თემა, მაგრამ მოკლედ მაინც ვიტყვით, ჩვენ ვთქვით, ესე იგი დიდი მგოსნები და მწერლები მათი მნიშვნელობა, მაგრამ არ უნდა გამოგჩეს უაღრესად დიდი მნიშვნელობა სასულიერო პოეზიის წარმომადგენელთა, ჰიმნოგრაფთა და სწორედ მათ შემოგვინახეს ეს საოცარი ენა. აი ადამიანმა რო წაიკითხოს ფსალმუნი ძველ ქართულად გაუცდება, იმ ლექსიკით გაუცდება, იმ სიტყვების საოცარი შეთანწყობით და აზრით და ესე იგი აშკარად ჩანს იქ ადამიანის მემართება ღმერთთან მარადიულობასთან შეხება რაც საერთოდ დაკარგულია დღეს ესე იგი კიდევ თემას გავაქტიურებ რომ სამართლებრივი ენის სფეროში გადავიდა ყველაფერი ნუ ეს დღეს მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებთანაც არის დაკავშირებული მაგრამ არ იქნება ეს მართლა რაღაც გარკვეული დრო უნდა დაერთმოს რა თქმა უნდა ამასაც მაგრამ დიდი დრო უნდა დაერთმოს უფრო სულიერ ზნეობრივ ენას ამიტომაც არის რომ ისმა უწმინდესობა შაბათი დღე გამოაცხადა და წიგნის კითხვის დღე აქ წიგნის კითხვაში მრავალი რამ იგულისხმება რა თქმა უნდა ჩვენი კლასიკოსების და სწორედ ჰიმნოგრაფიული ნაწარმოებების და ის შეგონებანიც თქვენ იცით მაგალითად დღევანდელობის ერთ-ერთი უპირველესი თეოლოგი ბატონი ედიშერ ჭელიძე რომელმაც არაერთი თარგმანი შეაცვლა ჩვენი ბერძნულიდან ქართულზე
და სერიოზულად ამ გახლავთ მთელი დაუშვათ დოგმატური სისტემა წმინდა იონე და ამასკელის და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ უნდა გავეცნოთ ამ ჰიმნოგრაფებს აუცილებლად. მე მინდა იერუსალიმში ფრესკა გავიქცევნო, სადაც შოთა რუსთაველი გამოსახული. თქვენ იცით ეს სცენა აღმართულია პიროვნება და მის ფერქვეშ დამხობილი არის მუხლებზე დგას რუსთაველი. სწორედ იოანე დამასკელია ის პიროვნება, რომელიც არის გამოსახული, რომლის ფერქვეშაც წარმოიდგინა თავის თავი შოთამ, დიდმა შოთამ. და სწორედ ის გახლავთ იოანე დამასკელი მეორე საუკუნის დიდი ჰიმნოგრაფი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ შოთა რუსთაველი სიღრმისეულად გაეცნო მის შემოქმედებას, სწორედ ასე წარმოისახა. ასე იგი, მისი მთელი ცხოვრებისეული არეალის, მისი ვეფხისტყაოსანის მიმართებაში იოანე დამასკელის მთელ სასულიერო პოეზიასთან. ერთი წამითაც არ ვაკნინებ ამით, ასე იგი, საერო პოეზიას, არანაირად ეს არ ხდება. უბრალოდ ყველას თავისი ნიში აქვს და რა თქმა უნდა, თუ ვიტყვით, რომ ხაწერა გაცილებით უფრო ღირებულ სფეროს წარმოაჩენს, ვიდრე ხატრობა, არ ვიქნებით დანაშაულში. ხაწერისას ჩვენ მარადიულობას ვჭრეთ ხატის წინ და თუ იქნება ეს მშვენიერი ნახატი, ეს მაინც აქვეყნიურს წარმოაჩენს. ასე რომ ორივე საჭიროა. ასე რომ კარგი იქნება თუ გავიხსენებთ უფლის შეგონებას, მიეც კეისრისა, კეისარსა და უფალსა უფლისა. მამა, და ბოლოს ეკითხოს, რომ რამდენიმე წუთი დაგვრჩა, შეიძლება ეს მაგრამ შეიძლება არ ვახსენოთ, მრავალი ენა არსებობს სოფლიოში, მაგრამ არსებობს 15 დამწერლობა და ამბან შეიძლება ითქვას საკუთარი და ჩვენ ვართ ერთ-ერთი ამ შორის უძველესი მათ შორის. რამდენად არის დასაფასებელი და რამდენად ვაფასებთ ჩვენ ამ სამართლას ღვთის საჩუქრად და საუნჯეს? მე ეს ყველაზე გამჭირდება თქვენ შეკითხვა, რომელ ენაზე უნდა სრულდებოდეს ღვთის საჩუქრებია. რა თქმა უნდა, ქართულ ენაზე უნდა სრულდებოდეს. რა თქმა უნდა, ეს ჰანგი უნდა იყოს ტრადიციული. მაგალითად, მე არ მიმაჩნია სწორად, რომ რუსულ ჰანგზე გავაწყოთ ჩვენ ახლა ქართული სიტყვები, ან თუნდაც ბერძნულ ჰანგზე გავაწყოთ ქართული სიტყვები. ეს არ იქნება სწორი, იმიტომ რომ ეს ინტონაცია ჰანგის და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, გარკვეულ კანონებს ეკუთვნება, მაგრამ თითოეულს თავის ხელწერა, თავის ფესვები, ჩვენ ფესვებს არ უნდა მოვწმეთ. არ უნდა დავივიწყოთ, რომ ჩვენი სამგალობლო ენა სამხმიანია. ეს წმინდა სამებასთან გარკვეულწილად კავშირშია და ეს არის განსაკუთრებულ სიღრმისეულად წარმოჩენა ჩვენი სულიერი მდგომარეობის. ამით მე არანაირად არ ვაკნინებ ერთმიან გალობას, მით უმეტეს ერთმიანი გალობა ძალზე ტრადიციულია, უბრალოდ ხალხს უსვამ რას, რომ ერთმიანი გალობაც მისაღებია მრავალმხრივი გალობაც, ოღონ არ უნდა დავშორდეთ იმ ტრადიციებს, მაგრამ ზემოთ წარმოვიდგენია დავშოთ რუსეთის ეკლესიაში კარკახური კილო შემოიღონ და რუსული სიტყვები დაადო. ცოტა უცნაური იქნება ეს. ხო, ასე რომ ამას უნდა მიწესფერო დამწერლობას. უბრალოდ ეს არის ღვთაებრივი საუნჯე, რომ ღმერთმა განიგულა სწორედ ესე და ღმერთმა განაგო, რომ ჩვენ ქართველებს ქონოდა დამწერლობა. შეიძლება ამას მრავალი ახსნა მოეძინოს, თუნდაც ის, რომ ესე იგი დაივანა ილია წინასწარმეტყველის ხანმა საქართველოში, რაც გარკვეული ასე იგი ვალდებულება აქვს ადამიანს, ეს გაიაზროს და შესაბამისად მოიქცეს, ისე რომ მაცხოვრის ესე იგი კვართი ჩვენთან არის დავანებული ეს ცხოვრში. თქვენ ცდილობთ რამდენიმე დღის წინ თიშობლის კვართის წარმოების დღე იყო ლათინობაში უძახით ჩვენ. არო, ბევრი სიწმინდეა. ამაზე ცალკე შეიძლება ალბათ კიდევ ვისაუბროთ, მაგრამ ის, რომ ჩვენ ღმერთმა გვარგუნა, ესე იგი, ის, რომ გვაქვს დამწერლობა და ენა, ეს ერთი მეტყველებს იმაზე, რომ ძველიერი ვართ და რაღაც ღირებულებას მატარებელი სისტემის რამაც შესაძლებელი გახადა ყოველი ამის არსებობა. მამა, დღეს ჩვენ მაინც აკადემიურ და სალიტერატურო ენაზე ვსაუბრობდით და ყურადღების მიღმა დაგვრჩა ეს, ანუ ჩვეულებრივ ყოველდღიურ ყოფაში სასაუბრო ენა. აი, ვთქვათ, მეგობრების წრეში ეს მეტყველება არის უფრო თავისუფალი, ხო, დამეთანხმებით მამა, და ვთქვათ, აი, აქ შეიძლება ბილციტყობას არ გულისხმობ, მაგრამ ჟარგონი, ვთქვათ, რაღაც ერიოს, იმიტომ რომ ამისგან არ ვართ პრინციპში დაცულები. ეს რამდენად აყენებს ზიანს ენას? თუმცა ამის გარეშე აი წარმოუდგენელია, სასაცილოდ იქნება, რომ აი ესე აკადემიურად ვისაუბროთ მეგობრებთან. უნდა მივახსოვროთ ყურადღება რას? როგორი ინტონაცია, აი ყვირი ვარ თუ რა შუბი. მინდა გამოგიტყდეთ, რომ ძალზე מחარებს ხომე, როდესაც აი კახეთში ჩავდივარ და ეს ახური ინტონაცია როგორია, ეს მოქცევები. დავშოთ იმერული,
تازه خودش رو ایمرتی کوتخیف داشت سامگریوشی سوانوری تو دامو کی دبولی با سیدینجرا جولی داشت ایمرولی سیسخار زالیان کارگی است اسیر تو بلی وقت میستوره دلی سینگ دیدرس دا ایساری سی زوبرا وسا سوبروه نه روملی ساوتسی بسی قاروزونه از دپوس نبودی سید نه کوچی سن رات وقت سن سید یوتی سودی نسی قاروی آردرسی سامت خارو تعریف سات کنن تارم بود مگر فرو تنها زیاریا دمون تان اسینا دمون رو چنو بیاری باستان دا گاو کمر توی بولی اسکولا فری گاو پاسوره بولی همی تو مسیریش روم اگی گامر جواب سعی تاریس ما باتی تا کی نبی سوال اسکو پور می بی چه اولی بروی آم باتاری بولی اسکولا چار مود کنی لاسی روم سوریا رو راه اینات آخته سری تا ایتی سعی روم مارتب سو ولا سر سه برس از گاو بطریلد ایناس ایم هنوز ریتا تون دوادی دوست می‌ده سامه با ولادت می‌ده و تیشو بله دا چونی ولادت می‌ده. آمین. چه گویی؟ حالی اگر می‌شنم دلم ماموز این سعی داره سعی کنه که سعی کنه ولادت می‌ده الکساندر نیولی سخلو بیت ازش تینم صوری دکانوزی بیزینه گونه چون این از ده اینی سعی جزء سعی رو بود. آخه کی ولادت سیز دروا ارتدا قصر ولادت شوید کسی ولادت داشتم دکتر برندا بیت ویردا بیلترش.